მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია, ეთერშია გადაცემა ეთუჩას, მე გადაცემის წამყვანი ნიკა სტეფნაძე ვარ. დღეს ჩვენ ვსაუბრობთ პოლიკისტოზური საკვარცხლების სინდრომის შესახებ, თუ რა არის ზოგადად ეს, რა არის მისი გამომწვევი მიზეზი, რა სიმპტომები ახასიათებს, როგორ ხდება დიაგნოსტიკა და მკურნალობა. ამ კითხვებს კი ჩვენს გადაცემაში უპასუხებს სამედიცინო ცენტრის სიცოცხლის ხის დირექტორი და მე ან გინეკოლოგი კობა კაკაჩიშვილი. მოგესალმებით ბატონო კობა, მადლობა გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს, აყურებელს. მადლობა მოწვევისათვის. ბატონო კობა, თავდაპირველად რომ აი ახსნათ, რა არის თვითონ ეს პოლიკისტოზი და რას ნიშნავს ზოგადად პოლიკისტოზური საკვერცხების სინდრომი? პოლიკისტოზური საკვერცხების სინდრომი ეს არის ენდოკრინული დაავადება, რომელსაც ახასიათებს კოსმეტოლოგიური, რეპროდუქციული და სხვა კიდევ სხვა მრავალი პრობლემები. ესე იგი, რატო ქვია პოლიკისტოზური საკვერცხლების სინდრომი? ეს იმიტომ დაარქვეს პოლიკისტოზური საკვერცხლების სინდრომი, რომ მისი აღმოჩენა ხდება ულტრაბგერითი გამოკვლევით. ანუ საკვერცხლებს ულტრაბგერითი გამოკვლევით, ანუ ეხოსკოპიით, როგორც ხალხი ეძახიან, საკვერცხლებში ჩანს მრავლობითი კისტოზური ჩანართები, მრავლობითი სითხოვანი ჩანართები და ამიტომ ქვია პოლიკისტოზური საკვერცხლების სინდრომი. კი ბატონო, აი რამდენად გავრცელებული დაავადება არის და რომელ ასაკობრივ ჯგუფში უფრო გვხვდება თუ არის ასე გამოყოფილი? საკმაოდ გავრცელებული დაავადება და ადრე აი დაახლოებით ერთი 30-40 წლის წინ არ ითვლებოდა გავრცელებულ დაავადებად და აი დღეისათვის საშუალოდ სხვადასხვა ქვეყნების მონაცემებით 6-10% შეადგენს ქალურ გინეკოლოგიურ დაავადებებს შორის და ზოგიერთ პოპულაციაში, ზოგიერთ ავტოს მოყავს ესეთი მონაცემები, რომ 26%-საც კი აღწევს. ეს საკმაოდ დიდი მაჩვენებელია. ადრე ნაკლები შესაძლებელია არც ადრე იყო ნაკლები. უბრალოდ მედიცინა განვითარდა და დიაგნოსტიკა უფრო დაიხვეწა და გამომდინარე აქედან გაიზარდა პროცენტიც. მე ესე ვფიქრობ. საკმაოდ გავრცელებული 6-10% საშუალოდ. კი ბატონო, აი დიაგნოსტიკაზე თქვით და დიაგნოსტიკაზე უბრალოდ დიაგნოსტიკამდე რომ ვისაუბროთ, საკვერცხლე, ანუ რა სიმპტომები ახასიათებს, როგორ უნდა მივხვდეთ, რომ ვთქვათ ეს დაავადება გვაწუხებს, რომ ექიმს მიმართოთ? კი ბატონო, ეს დაავადება საკმაოდ ბევრი სიმპტომებით გამოიხატება და დაავადება სხვათა შორის ვლინდება სქესობრივი მომწიფების ასაკში. საკმაოდ ადრე ვლინდება ეს დაავადება და შეიძლება რაც ადრე დავადგენთ დიაგნოზს, მით უფრო ადვილი იქნება, რა თქმა უნდა, მკურნალობა და უფრო კარგი იქნება შედეგი და ამიტომ სასურველია რომ აი ამ სიმპტომებზე გაამახვილო ყურადღება. ერთ-ერთი მთავარი სიმპტომი, რომლის გამოც პაციენტი მიდის ექიმთან, ეს არის თმიანობა, თმიანობის მომატება. ანუ ქალებს შესაძლებელია მამაკაცური ტიპის თმიანობაც კი აღენიშნებოდეთ. ან შეიძლება თუ მამაკაცური ტიპის არა, თმიანობა, მომატება, თმიანობა სახეზე, გულმკერდზე, ხელებზე, ფეხებზე, ჭიპის გარშემო, სარძევე ჯირკვლის კერტების გარშემო საკმაოდ მომატებული აქვს თმიანობა. ეს არის ერთ-ერთი პირველი სიმპტომი, რომელსაც აქცევენ ყურადღებას და რის გამოც აკითხავენ ექიმს. მეორე სიმპტომი ასევე, რომლის გამოც ექიმს აკითხავენ, ეს არის აკნე, ანუ გამონაყარი კანზე, ჩირქოვანი გამონაყარი კანზე. ამის გარდა ერთ-ერთი ყველაზე მთავარი სიმპტომი არის არარეგულარული მენსტრუაციები. საერთოდ ჯამთელ ქალს მენსტრუალური ციკლი უნდა ქონდეს რეგულარული, ანუ რას ნიშნავს? ერთი მენსტრუაციიდან მეორე მენსტრუაციამდე აუცილებლად უნდა გადიოდეს ერთი და იგივე დრო. უფრო ხშირად ეს არის 28 დღე ან 30 დღე,
ან 26 დღე, მაგრამ თავარია ერთნაირი შუალედი უნდა იყოს ერთი მენსტრუაციიდან მეორემდე. და ამ შემთხვევაში ესეთი რამე არ ხდება. მენსტრუაციები არის არარეგულარული, ანუ სხვადასხვა პერიოდი გადის და თანაც გადის ხშირად უფრო დიდი შუალედები აქვს. დაახლოებით 32, 36, 40 და ასე შემდეგ. ისუათად ან ოვულაციაც ახასიათებთ, ანუ ოვულაციის უქონლობა. ესე იგი, არარეგულარული მენსტრუაციები ვთქვით, ხო? ამის გარდა კიდევ არის სხეულის მასის მომატება. განსაკუთრებით მუცელზე. ესეც ერთ-ერთი სიმპტომია, რის გამოც ხშირად მიმართავენ ხოლმე. ამ პაციენტებს აღენიშნებათ ანოვულატორული მენსტრუალური ციკლები. ან ოვულატორული რას ნიშნავს, რომ არ ხდება ოვულაცია. ანუ არ მწიფდება ფოლიკული, არ სკდება ფოლიკულები კი არის, აი პოლიკისტოზურის საკვერცხეები რომ ვამბობ, მცირე ზომის ბევრი ფოლიკულია, მაგრამ ამ ფოლიკულების მომწიფება არ ხდება და მეორე არ სკდება, ოვულაცია არის ფოლიკული რომ გასკდება და გამოდის კვერცხუჯრედი. და ესე იგი ეს ციკლები არის ანოვულატორული, ანუ ფოლიკული არ სკდება, კვერცხუჯრედი არ მწიფდება და შესაბამისად ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა აი ამ დაავადების არის უშვილობა. იწვევს უნაყოფობას, რადგან კვერცხუჯრედი არ მწიფდება, ხო? სხვათა შორის, აი სიხშირეზე რო ვლაპარაკობთ, ხო? ამერიკის შეერთებულ შტატებში უნაყოფობის ქალთა უნაყოფობის ქალის უშვილობის მიზეზებს შორის პირველ ადგილზეა აი ეს პოლიკისტოზური საკვერცხეების სინდრომი სხვათა შორის. და ჩვენთანაც ალბათ ენდოკრინულ ჩვენთან სტატისტიკა ისე არ არის. ხო, კიდევ რა არის სიმპტომებში? ესე იგი ინსულინ რეზისტენტობა. ანუ და ინსულინის რაოდენობის მომატება ორგანიზმში. ინსულინი ვიცით ხომ არის ეს ჰორმონი რომ თირკმელზედამეთქი კუჭქვეშა ჯირკვლის ანუ პანკრეასის ის არის ჰორმონი რომელსაც გადაყავს რომლის უკმარისობაც იწვევს შაქრიან დიაბეტს ხო გადაყავს გლუკოზა გლიკოგენში და ამიტომ არ არის მაღალი რაოდენობით ეს გლუკოზა ორგანიზმში ნორმალურ ჯანმრთელ ადამიანებში ხო და აი ესეთ სიტუაცია ამ პოლიკისტოზური სინდრომის საკვერცხების დროს გლუკოზა ეს ინსულინი კი გამომუშავდება საკმაო რაოდენობით მაგრამ უჯრედები არ არის მგრძნობიარე აი ამ ინსულინისადმი და ამის გამო ხდება ინსულინის რაოდენობის მომატება ორგანიზმში და სწორედ ეს ინსულინის რაოდენობის მომატება ორგანიზმში იწვევს საკვერცხების დათრგუნვას და იმიტომ ვერ ხდება ოვულაცია ნორმალურად. და კიდევ ერთი დიაგნოსტიკის, კიდევ ერთი სიმპტომი არის ჰიპერანდროგენია, ანუ მამაკაცის ჰორმონების მომატება. რას ნიშნავს ეს? ნუ აღნიშნე, ხო, მამაკაცის ჰორმონები არის კეთრად მომატებული. სხვათა შორის ქალური ჰორმონების რაოდენობაც არის მომატებული, მაგრამ მამაკაცის რაოდენობისაც არის ჰორმონების რაოდენობაც არის მომატებული და ეს ყველაფერი აი ზუსტად რომ თქვით რომ თმიანობა აღენიშნებათ მეთქი ამ დაავადებულებს, ამ დაავადებით ეს ქალებს ზუსტად ეს მამაკაცის ჰორმონების რაოდენობის მომატება იწვევს ამას. აი ძირითადად ეს არის და ნუ კიდევ ერთი სიმპტომი როგორც თავიდანვე აღნიშნეთ საკვერცხეებში ულტრაბგერითი გამოკვლევით ეხოსკოპიით აღინიშნება საკვერცხეში მრავლობითი კისტოზური ანუ სითხოვანი ჩანართები ორივე საკვერცხეებში და თვითონ საკვერცხეები ზომაში მომატებული. აი ეს არის ძირითადი სიმპტომები. კი ბატონო, აი სიმპტომებზე საკმაოდ რთულად ისაუბრეთ ბატონო კობა და დიაგნოსტიკის თვალსაზრისით აი რა ტიპის თქო ანალიზებია საჭირო ამ გამოკვლევა როგორ ხდება რომ დიაგნოსტიკა ესე იგი უპირველეს ყოვლისა ის ჭარბთმიანობა, კანზე გამონაყარი, წონის მომატება, მენსტრუალური ციკლის დარღვევა ეს ყველაფერი ისედაც ცხადია. ხო, ამის გარდა ტარდება, როგორც გითხარით, ულტრაბგერითი გამოკვლევა,
სადაც ვნახულობთ ამ გადიდებულ საკვერცხეებს მრავლობითი სითხოვანი ჩანართებით, ასევე ხდება ჰორმონალური გამოკვლევა ჰორმონებზე, როგორც მამაკაცის, ესევე ქალურ ჰორმონებზე. და აი ეს არის პრაქტიკულად დიაგნოზი, საკმაოდ ადვილია, დღევანდელ დღეს საკმაოდ ადვილია, პრაქტიკულად ყველგან არის, ხო? ультраბგერითი გამოკვლევა უკვე თითქმის ყველგანაც დაინერგა, ჰორმონების გამოკვლევა და ექიმისათვის, გინეკოლოგისათვის და ასევე ენდოკრინოლოგისათვის დიაგნოსტიკა სირთულეებს არ წარმოადგენს. დასაგებია. უკვე როცა გავიგებთ, თქვათ ეს დაავადება გვაქვს, ანუ როგორ ხდება მკურნალობა, ეს მედიკამენტურია თუ სხვა ტიპის სახის მკურნალობა არის მიზანშეწონილი? მკურნალობა მრავალი სახის მკურნალობა ადრე სხვათა შორის ხდებოდა უფრო ქირურგიული მკურნალობა, ხდებოდა საკვერცხეების ნაწილის სოლისებრი რეზექცია, ანუ საკვერცხეების ნაწილს ამოკვეთავდნენ ხოლმე და აღდგებო ამის შედეგად ახლობით 60-70%-ში აღდგებოდა ხოლმე მენსტრუალური ციკლი, აღდგებოდა ოვულაცია და ორსულობა ხდებოდა და ახლობით 60%-ში. ეს საკმაოდ კაი მაჩვენებელია. ეს ხდებოდა ადრე. ბოლო პერიოდში, ბოლო დაახლოებით 20-30 წელია აღმოჩენილია ნივთიერებები, რადგან ბოლო პერიოდში დადგინდა, რომ ინსულინის რაოდენობა იწევს მაღლა. ამიტომ წამალი, რომელიც არის ესეთი სამკურნალო პრეპარატი, რომელსაც ეწოდება მეტფორმინი. მეტფორმინი ეს არის მისი ჩვეულებრივი ქიმიური სახელი, მაგრამ სხვა სახელებითაც იცნობენ, მაგალითად სიოფორმი, სიოფორი და ასე შემდეგ. შაქრიანი დიაბეტის მკურნალობის დროს გამოიყენებოდა ადრე. დღეისათვის აი ამ დაავადებასაც წარმატებით მკურნალობთ აი ამ მეტფორმინით და საკმაოდ ეფექტურია და დაახლოებით 80% შემთხვევებში ვიღებთ მენსტრუაციის ნორმალიზებას, წონის კლებას და ასე შემდეგ. საკმაოდ ეფექტურია აი ეს მეტფორმინი. ამის გარდა ზოგ შემთხვევაში ვერ ვიღებთ ოვულაციას, ვერ ვახწევთ, ანუ ციკლი კი დარეგულირდა, ცოტათი წონაში დაიკლო, რაღაც რა ბევრ ამის მივახციეთ, მაგრამ შვილი არ ყავს, ხო? როგორც გითხარით, ახალგაზრდა პერიოდში ყველაზე მთავარი პრობლემა არის უშვილობა, უნაყოფობა, ხო? და როდესაც აი მეტფორმინით ვერ ვახწევთ ბოლომდე ამ მკურნალობას, კიდევ არის უკვე დღეისათვის პრეპარატები, რომლებითაც მაგალითად არის კლოსტილბეგიტი ქვია და კიდევ არის სხვა პრეპარატები, რომლითაც შეგვიძლიათ ოვულაციის სტიმულაცია გამოვიწვიოთ, ანუ ოვულაცია ხელოვნურად გამოვიწვიოთ და რადგან მოხდება ოვულაცია და გამომშავდება კვერცხუჯრედი, უკვე უშვილობასაც წარმატებულად მკურნალობთ. ამიტომ მედიკამენტურად დღეისათვის დაახლოებით 80% შემთხვევებში ამას მკურნალობთ მედიკამენტურად, მათ შორის უნაყოფობასაც, რომელიც ხშირად თანახლავს აი ამ დაავადებას. ისვიათ შემთხვევებში აი დაახლოებით 20%-ამდე, 15-20 ესე პროცენტამდე ვერ ვახწევთ აი ამ სასურველ შედეგს ამ მედიკამენტური მკურნალობით. რა თქმა უნდა, მედიკამენტური მკურნალობა ყოველთვის უფრო ადვილია ვიდრე ოპერაციული, ხო? და როდესაც ვერ ვახწევთ შედეგს, მაშინ საჭიროა აი ქირურგიული ჩარევა. ქირურგიული ჩარევაც ეხლა ბოლო წლებში უკვე, როგორც ცნობილია, უკვე ლაპარასკოპიური ქირურგია საკმაოდ გავრცელდა. და ლაპარასკოპიული ქირურგიით, ხო, პატარა, ორი პატარა, სამი პატარა განაკვეთი კეთდება, რაღაც 1 სანტიმეტრიანი და ჩავდივართ, ხო, შევდივართ მუცლის ღრუში. ამიტომ ლაპარასკოპიით ხდება იგივე კლინისისა სოლისებრი ამოკვეთა, როგორც თქვით, ხო, რეზექცია საკვერცხეებიდან, მაგრამ ხშირად ხდება დაჭხლეთ ამ კისტების. ნემსით, აი ამ ლაპარასკოპიურად დაჭხლეთ ამ კისტებით და კისტების, ამ მრავლობითი კისტების, რომლებიც ახასიათებს ამ დაავადებას და აღდგება მენსტრუალური ციკლიც და ოვულაციაც და ასე შემდეგ. კი ბატონო. საკმაოდ
დიდია, ხო, აი ამ სხვადასხვა სახის პურნალობების შედეგად ალბათ 80%-ში ვახცევთ მთავარ პრობლემას წვეთ ანუ შვილის ხოლას, ხო? დაორსულებას. კი ბატონო, ბატონობა, აი მედიკამენტების შესახებ ვისაუბრეთ თქვენ, რომ უფრო 80%-ით არის შესაძლებელი, რომ ამ პრობლემის მოგვარება. აი რამდენად მიზანშეწონილი არის ხა ჩვენ გვისმენენ, ჩვენი მსმენელი, რომ თვითნებურად მიიღონ, რომ ხშირად გადაწყვეტენ ხოლმე ამ სიმპტომების დროს და რომ გაუგიათ, აი ეს რამდენ ეს არავითარ შემთხვევაში. არავითარ შემთხვევაში. მე გითხარით, რომ ეს არის ჰორმონალური, ენდოკრინული დაავადება და სხვათა შორის ერთი რაღაცა კიდე არ მითქვამს მე ეს ამ პურნალობასთან დაკავშირებით. ეს ყველაფერი მე გითხარით, ის პურნალობა ხდება, როდესაც ჩვენ გვინდა რომ შვილოსნობას მივახციოთ, ხო? დაორსულებას მივახციოთ და შვილი გააჩინოს ქალმა, მაგრამ არის სიტუაციები, როცა ეს არ გჭირდება და როდესაც და ასეთ შემთხვევებში ჩვენ ხშირად ვუნიშნავთ ჰორმონებს, ქალის ჰორმონებს, ციკლურ ჩანაცვლებით მკურნალობას. ჰორმონებს და ამ ჰორმონების მეშვეობით ქალს ეს წონაში ციკლებს, ეს თმიანობა უმცირდება და ასე შემდეგ. ხო და მითუმეტეს აი ამ ჰორმონების მიღება ექიმის გარეშე არავითარ შემთხვევაში არ არის მიზანშეწონილი. ჩვენ შეგვიძლია უფრო მეტი ზიანი მივაყენოთ ვიდრე სარგებელი. ძალიან არის გავრცელებული თვითნებითად ახლა ჰორმონების მიღება და არ ურჩევდი არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს არის ძალიან სერიოზული დაავადება. კიდევ ერთი რაღაც, აი გართულებებზე, ხო ჩვენ ვილაპარაკეთ გართულებებზე უფრო ახალგაზრდა, ახალგაზრდა ქალბატონებში, ხო, ეს იწვევს უფრო კოსმეტოლოგიური პრობლემა და რეპროდუქციული, ანუ შვილს ვერ აჩენთ, ხო? ასაკოვან ქალბატონებში სხვა პრობლემებიც გვემატება, სხვათა შორის. ეს არის გულის ღრძარხვთა დაავადებები 45-50 წლის შემდეგ. აი ამ დაავადებით პოლიკისტოზური საკვერცხების სინდრომი დაავადებულ ქალბატონებში გულის ღრძარხვთა დაავადებები ძალიან მაღალია, ეს წნევა და ასე შემდეგ. ძალიან მაღალია მეორე ტიპის დიაბეტი, ჩაქრიანი დიაბეტი, ძალიან მაღალია ენდომეტრიუმის კიბოს, სახშვილოსნოს კიბოს, შიგნითაც გარსის კიბოს განვითარების რისკიც ძალიან იზრდება. ამიტომ არავითარ შემთხვევაში არ ურჩევდი თვითკურნალობას. დღეს საკმაოდ მაღალ დონეზეა გინეკოლოგიური ენდოკრინოლოგია და ამ დაავადებას რა თქმა უნდა ამ სახის სპეციალისტები საკმაოდ წარმატებულად კურნავენ. ეს არის უფრო რეპროდუქტოლოგებმა უფრო კარგად ვიცით აი ამ დაავადების კურნალობა, იმიტომ რომ როგორც გითხარით, უნაყოფობის საკმაოდ დიდი, ყველაზე ერთ-ერთი დიდი გამომწვევი მიზეზი პირველ ადგილზე არის აი ეს დაავადება. პოლიკისტოზური საკვერცხების სინდრომი. ბატონობა, აი ხომ არ არის ეს ხომ არ ითვლება გენეტიკურ დაავადებად და ვის შედიან რისკო ჯგუფებში ესე გამოყოფილი თუ არის? ეს დაავადება ითვლება გენეტიკურად განპირობებულად. ითვლება ბოლო პერიოდში აღმოჩენილია გენები, რომლებიც ხელს უწყობს აი ამ დაავადების განვითარებას. ამიტომ კი ბატონო, ეს არის გენეტიკურად განპირობებული დაავადება და უფრო ხშირად უვითარდებათ იმ ადამიანებს, ვისაც ყავს, ვის წინაპრებსაც აღენიშნებოდა აი ეს დაავადება. გენეტიკურად განპირობებულია გარკვეულ წილად. მიდრეკილება ამ დაავადებისადმი განპირობებულია გენეტიკურად. რისკ ჯგუფებში ვინ შედიან გარდა ეს გენეტიკური, რომ ჩავთვალოთ ასე ვთქვათ, ერთ-ერთ რისკ ჯგუფად, თუ არის ამე კატეგორია გამოყოფილი? ნუ რისკ ჯგუფებში აი იცით რა არის, აი მე ვთქვი რომ დარღვეული აქვს მეთქი ისა მენსტრუალური ციკლი დარღვეული აქვს, ხო, ამ დაავადების დროს გოგონებს, გოგონებსაც და ამ რისკ ჯგუფში შედიან ის გოგონები, ვისაც უფრო ადრე ეწყებათ მენსტრუაცია. აი პირველი მენსტრუაცია დაახლოებით 12-13 წლის ასაკში ეწყებათ ჩვენთან, ჩვენს
საქართველოში აი ამ დროს, ხო? ადრე უფრო იყო 14-15. დღეისათვის დაახლოებით 12-13 წლის ასაკში ეცხებათ პირველი მენსტრუაცია გოგონებს, ხო? აი თუ უფრო ადრე 11 და 10, აი ვისაც უფრო ადრე ეცხებათ, ესენი შედიან რისკ ჯგუფში. ამ დაავადების დროს ცოტა უფრო ადრე ეცხებათ, მენარხე ქვია, მენარხე არის პირველი მენსტრუაცია. უფრო ადრე ეცხებათ. აი ეს არის რისკ ჯგუფი. ცოტა უფრო როგორ თქვა ესე მაღალი წონის გოგონებიც, აი პუტკუნა თქვა თუ რა ვიცი როგორ თქვა, ცოტა უფრო მაღალი ხეულის მასა ვისაც მეტი აქვს, ხო? აი ისინი შედიან რისკ ჯგუფში. თავიდანვე აი ჩვენთან ეხა კავკასიელები ვართ და ცოტა მეტად აქვს, ხო, თმიანობა ვიდრე ეხლა ჩრდილოეთ სხვა ხალხს, ხო? ამიტომ ხშირად არ აქცევენ ხოლმე, აი თმიანობა ცოტა მეტი რომ აქვს. აი ესეც დროზე მისაქცევი სიმპტომია, დროზე უნდა მივაქციოთ ყურადღება. დიახ, გასაგებია. ეთერის ბოლოს მინდა კითხო ბატონო კობა, თქვენი საუბრეთ გართულებებზე, თან თუ რაიმე ტიპის გართულება გამოგჩა დაგვიანებული მკურნალობის შემთხვევაში, რა გართულება შეიძლება გამოიწვიოს და არის თუ არა იმის შანსი, რომ მკურნალობის შემდეგ ეს დაავადება კიდე ვთქვათ განმეორდეს, თავი იჩინოს და ამ შემთხვევაში რა რჩევებს მიცემდით და ამით შევაჯამოთ ჩვენ დღევანდელი გადაცემა. იცით რა არის? სრული 100%-იანი განკურნება ალბათ არ არსებობს. მაინც 100%-იანად რომ ყველაფერი იდეალურად აღვადგინოთ, არ არსებობს. იმ პრობლემებს ჩვენ რაც გვაწუხებს, ხო, ის მიანობა თუ წონის დაკლება თუ ესე შვილი რომ გააჩინოს ქალმა და ასე შემდეგ. აი ამ პრობლემებს ყველაფრის გადაწყვეტა დღეს პრაქტიკულად თითქმის 80%-90% შეგვიძლია. მაგრამ 100%-ით განკურნებადი ეს დაავადება არ არის და აი ესეთ ქალბატონებს ყოველთვის მაღალი რისკი ახასიათებთ გულ-სისხლძარღვთა დაავადებების, როგორც თქვი, მეორე ტიპის დიაბეტის და მათ შორის ონკოლოგიური დაავადებების მაღალი რისკი აქვთ. ამიტომ უფრო ყურადღებით უნდა იყვნენ. კიდევ ერთ რაღაცაზე მინდა გავამახვილო ყურადღება, აი ასეთ აი ამ პოლიკისტოზური სინდრომით დაავადებულ ქალებში ძალიან ხშირია ხოლმე ფარისებრი ჯირკვლის დაავადებებიც, ძალიან ხშირია სხვა ენდოკრინული დაავადებებიც, მაგალითად ჰიპოთალამუსის და ჰიპოფიზის და აი მაგალითად არის ესეთი ჰიპერპროლაქტინემია, პროლაქტინის რაოდენობა მომატებული. აი ესეც ხშირია ხოლმე, ანუ სხვა ენდოკრინული დაავადებებიც ხშირად თან ერთვის. ამიტომ საჭიროა, ნუ ეს ექიმმა უკვე იცის, როდესაც დადგინდება ეს დიაგნოზი, სხვა მაგალითად ფარისებრი ჯირკვლის ან სხვა ენდოკრინული ჯირკვლების ფუნქციებსაც ვიკვლევთ ხოლმე. გასაგებია. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ ასეთ მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით ისაუბრებთ და რჩევები მიეცით ჩვენს მსმენელს, დამაყურებელს. საკმაოდ სერიოზულ პრობლემაზე ვსაუბრობდით დღევანდელ ჩვენს გადაცემაში. მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ ვსაუბრობდით პოლიკისტოზური საკვერცხების სინდრომის შესახებ, თუ რა არის ზოგადად ეს სინდრომი, რა არის მისი გამომწვევი მიზეზები, როგორ ხდება დიაგნოსტიკა, მკურნალობის გზები. ამ კითხვებს კი პასუხობდა სამედიცინო ცენტრის სიცოცხლის ხმის დირექტორი და მიან გინეკოლოგი კობა კაკაჩიშვილი. მადლობა ბატონო კობა, დაგემშვიდობებით, ნახვამდის. მადლობა თქვენ ყურადღებისათვის. დიდი მადლობა. მადლობა. ჩვენ კი მომდევნო ხუთშაბათს ახალი თემით დაგიბრუნდებით, ნახვამდის.